მოდი დავიწყოთ წმენდი ჩემი საყვარელი ფრაზა, რატომ ჯობია ფაქტიურად 12-ვე სისტემისთვის? ეხლა უბრალოდ რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ, ხო? ეხლა დავიწყოთ იქიდან, ეხლა ნუ აკნე ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემაა და სულ გონია რომ ასაკობრივია და გაივლის, რატო? ასაკიანი ადამიანები გამონაყარით არ გინახავთ? ეს თავის მოტყუებაა. ნახეთ, ჩვენ გაგვიგია, ხო, ბევრ ჩვენთანგანს, რომ კანი ამოტრიალებული ნაწლავებია. შესაბამისად, ეს უკანასკნელი რო იყოს გადაწკრიალებული, გადაწკრიალებული უნდა იყოს ნაწლავი და არა მარტო ის, ხო? შესაბამისად, წმენდა მოგვცემს იმას, რომ გადაწკრიალდება ჩვენი კანი. კუჭის შეკრულობა არის მაგალითად ქართველებში ყოველ მეორეს თუ არა მესამეს აქვს და ბუნებრივია, იქაც ძალიან ბევრი შლაკები და ტოქსინები გროვდება და ნუ ეხა ეს მერე აისახება, თუნდაც მაღალი წნევა, დისკომფორტი საჭმლის მომნელებელი სისტემაში, თუნდაც ძვალსასხმებელ სისტემაშიც კი გროვდება შლაკები და პარაზიტები და რო იტყვიან ჭრიალს ვიწყებთ. ასე რომ მოდით მართლა დავიწყოთ ყველაფერი.